მოგესალმებით. დღეს მინდა სრულიად განვიხილოთ მე და ქალბატონმა მარიამმა ელექტრომობილები თუ რა მდგომარეობაშია მისი გაყიდვები. ქალბატონო მარიამ, როგორი ავტომობილია? მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგწონს? ეს ჩემი საყვარელი და საუკეთესო ავტომობილია. დიდი შრომა ჭირდება. ვიცი და ვშრომობთ. წამობრძანდით. თუ იშრომებ, ხო იცი რო გეყოლება? აუცილებლად. დაუკეტო, წავედით. და დღეს გავაგებიოთ ადამიანებს თუ რატომ უნდა შეიძინონ ავტომობილი ელექტრო და რატომ უნდა გადმოვიდნენ საწვავზე მომუშავე ავტომობილებიდან ელექტროზე. შენ როგორ ფიქრობ, მოვიდა ელექტრომობილების დრო? ჩვენი გაყიდვებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ უკვე მოვიდა და აფეთქება მოხდა ჩვენს კომპანიაში ამ კუთხით. მოკლედ, ელექტრომობილების დრო მოდის და ელექტრომობილები განვიხილოთ. წავედით. მობრძანდით. დაბრძანდით, ქალბატონო მარიამ. მადლობა. მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მოგესალმებით თქვენ კიდევ ერთხელ. პირველი კითხვა. თქვენ გასულ წელს თქვით, რომ ელექტრომობილების დრო არ არის ეხლა, მაგრამ იქნება ხვალ. რა სიტყვით, დადგა უკვე ეს დრო? ქალბატონო მარიამ, მთელმა საქართველომ და ნახევარმა მსოფლიომ იცის, რომ ჩემი ბიზნესი იყო, არის და იქნება ჩემს ბოლო დღემდე ავტომობილი. და ზუსტად ვიცი, რა არის როდის საჭირო. მე შარშან ვამბობდი, რომ მსოფლიო გამოფენაზე როცა ვიყავი, მაშინ ვთქვი, რომ ელექტრომობილების დრო მოდის. ელექტრომობილების დრო უკვე მოვიდა. იმდენად კარგი ხარისხის ავტომობილს უშვებენ, რომ უკეთესი არ შეიძლება. წარმოიდგინე, თუ რამე საჭიროა ავტომობილს, ყველაფერი აქვს. წარმოიდგინე ახლა გეჩქარება, ავტომობილს გააჩერებ ქუჩაში, შენ მირბიხარ, ავტომობილი თვითონ ეძებს პარკინგს რო ეძახი და რო ჩამოხვალ დაგხვდება ავტომობილი პარკინგზე, რომელიც დღეს ჩვენ აქ გვყავს, ხო? ეს არის BYD Song პლიუსი 25 წლის მოდელი. საუკეთესო ავტომობილი. ნებისმიერ ავტომობილს ამას ვერ შეადარებ. ეს არის ავტომობილი, რომელიც 610 კილომეტრს გადის და ჩვენ მაგას 100% გარანტიას ვაძლევთ. მოვიდა ელექტრომობილების დრო და მე მინდა ვთხოვო, ვისაც ვიცნობ, გადმოჯდეს ელექტრომობილებზე, რომ ისიამოვნოს. კი, თქვენ მოიყვანეთ ეს დრო, სიმართლე რო გითხრათ, საქართველოში დიდი წვლილი მიგიძღვით. შემდეგი კითხვა. აი მაგალითად, მე როგორც მომხმარებელმა შევიძინე ელექტრომობილი და იმ შემთხვევაში თუ რაიმე პრობლემა შემექმნა, გამოსავალი რაში მდგომარეობს? მარიამ, ახლა როგორ არის? მთავარი მაინც არის სერვისი. არა აქვს მნიშვნელობა ეს ელექტრო იქნება თუ საწვავზე მომუშავე ავტომობილი, აუცილებლად სერვისი უნდა ქონდეს. თუ სერვისი არა გაქვს, იქ მანქანა ავტომობილი არ უნდა შეიძინო. როგორ შეიძლება 30,000 დოლარიანი ავტომობილი შეიძინო სადღაც ბინების ქვეშ და მერე მიაკითხავ და მეორე დღეს ვერ ნახავ, არ არის. ეს არის გარანტიის გარეშე. დღეს რო იძახიან 20-22 წლის ბიჭები, რომ ჩემთან მოდი შეიძინე და მერე მესამე დღეს მიხვალ და არავინ არ დაგხვდება, აი ეს ძალიან ცუდია. ამან გაუფუჭა ელექტრომობილებს სახელი, თორე ელექტრომობილები ძალიან კარგია. ვინც ელექტრომობილს ყიდის და გეტყვის გარანტიას გაძლევ, მაგრამ ჩხოროწყუში მაქვს პროფილაქტიკა, აი იქ მან ავტომობილი რომც გაჩუქონ არ უნდა გამოართო. სადაც ავტომობილს ყიდი, აი უყურე ვის აძლევენ წარმომადგენლობას. აძლევენ იმას, ვისაც აქვს პირველი სერვისი, უმაღლეს დონეზე გაკეთებული სერვისი და შოურუმი, სადაც დიდი ასოებით აწერია იმ ავტომობილის ბრენდი. დღეს გაიხედავ და ყველა ბინების ქვეშ ყიდიან ავტომობილს, ესე არ გამოვა. ადამიანი ტყუვდებიან. აი ვთქვათ რაღაცა 500-1000 დოლარის. სხვაობის გამო ზოგიერთი ადამიანი მიდის და ბინების ქვეშ ყიდულობს ავტომობილს და მერე თავში ირტყამს ხელს, ეს ავტომობილია. ამას რეალურად გარანტია უნდა. ადამიანი როცა გეუნება წადი იქა მაქვს პროფილაქტიკა რო ეტყვი კაცო მაჩვენე აბა ხვალ რო დამჭირდეს იქა მაქვს, იქ არ უნდა იყიდო. თუ იმის ჭკუა გაქვს რომ 20, 25, 30 000 დოლარი შეიძინო, იმის ჭკუაც უნდა ქონდეს, რომ ავტომობილი უნდა შეიძინო ცენტრში. სადაც პატრონი ყავს. სადაც ჩვენ ჩამოვიყვანეთ ჩინეთიდან წარმომადგენელი, რომელიც 100%-ით პასუხისმგებელია ერთი ავტომობილი არ გვყავს ამდენი წელია ხო ვყიდით. ერთი ავტომობილი არ გვყავს, ან მომხმარებელი, ან ჩვენ თვითონ, რომელიც გაფუშტდა და რო ვერ გავაკეთეთ. ერთიც არ არის. მადლობთ. კი ბატონო. ეხლა მთავარი კითხვა. ვინ არიან ძირითადად თქვენი კონკურენტები და გიწევენ თუ არა ისინი ჯანსაღ კონკურენციას? უყურე, თუ ბიზნესში ხარ, თუ ბიზნესი გესმის და თუ ბიზნესი გიყვარს, კონკურენტი უნდა გყავდეს. მაგრამ ისეთი კონკურენტი არ უნდა გყავდეს, ბიძა თანამდებობის პირი ყავს და რამენაირად უნდა ის გავაჩეროთ, იმიტომ რომ მე ვერ ვყიდი მანქანას. შენ იმიტომ ვერ ყიდი მანქანას, რომ გუშინ ყიდიდი ლიფჩიკს. დღეს ყიდი ავტომობილს. ესე არ არის. ავტომობილს როცა ყიდი, ის ავტომობილი უნდა იცოდეს. უყურე როგორ არის. ჯანსაღ კონკურენციას არაფერი არ ჯობია. რატომ? ხარისხი იზრდება მისი. მაგრამ კაცო, შენ ეს შენი ბიზნესი არ არის. შენი საქმე არ არის. როცა შენი საქმე არ არის, ხელი არ მოკიდო. გელა ბარკალაიას არ შეეძლო, რომ სამშენებლო ბიზნესი დაეწყო? ან მითხარი, რომელი ბიზნესი გინდა დავიწყო და რო არ ავამუშავო, ან არ უხელმძღვანელო. მაგრამ სხვა ბიზნესი არასდროს არ გამიკეთებია. მთელი ჩემი ცხოვრება ავტომობილის ზეთი, საბურავი და მასთან დაახლოებული ისინი ბრენდები რა, ვთქვათ, ავტომობილთან დაახლოებული რაღაც აქსესუარები და ასე შემდეგ. სხვა ბიზნესი არასდროს არ გამიკეთებია ავტომობილების გარდა არც ვაპირებ და კონკურენტი მათე მოტორს რო არ აყავს, შენც ისი და მთელმა საქართველომ, მაგრამ მაინც ჩასაფრებულები არიან, ჩვენ გვესმის. მაგრამ მგონია რომ ჩასაფრება არ ვარგა. იმიტომ რომ არაკაცური საქციელია, უღირსი საქციელია, პირდაპირ ჯობია კარგი ავტომობილი მოიყვანო და გაყიდო იაფად და ის მომხმარებელი შენთან მოვა, ჩემთან არ მოვა. ჩემთან რატომ მოდის? იმიტომ მოდის, რომ ჩვენგან ავტომობილი ვინც იყიდა, ჩვენ თან გადავყვებით. და მეორეს ეუნება, მესამეს ეუნება და ეს არის ბიზნესი. მადლობთ. ქუთაისში პირველად ქართულ ისტორიაში გახსენით ავტოშოურუმი და რას ფიქრობთ, რამდენად გაამართლა ამ წამოწყებამ ამ მოკლე პერიოდში, როგორ შეაფასებდით? უყურეთ როგორ არის. არის რომ ადამიანები ყიდულობდნენ თბილისში ავტომობილს. მაგრამ ხო იცი, ზოგჯერ უჭირთ ჩამოსვლა და ვიფიქრე, რომ ეს აუცილებელი იყო ქუთაისში გამეხსნა და დაჩქარებული წესით. აი ამ მოკლე დროის განმავლობაში ისტორიაში არასდროს ქუთაისში არ ყოფილა ავტოსალონი და დღეს ევრო 5-ის სტანდარტებით გაკეთებული ავტოსალონია ქუთაისში და ამისთვის სტიმული კიდევ ქუთაისელებმა და იმერლებმა მომცა, რისთვისაც მთელ იმერეთს დიდ მადლობას ვუხდი. ნამდვილად მადლობა იმერეთს. ძალიან თბილად მიგვიღეს. რამდენად კვალიფიციურები არიან თქვენი გაყიდვების მენეჯერები ელექტრომობილების კუთხით? აი უყურე როგორ არის მარიამ. ეს ელექტრომობილი მარტივი არ არის. აი ვთქვათ, იყიდე და კარგად იყავი, რაც გინდა ის ქენი, ესე არ არის. ჩვენ გვყავს, აი უყურე როგორ არის. ჩვენ გვყავს ადამიანები, რომლებიც გვისმენენ. მერე ამათ ვასწავლით. ისინიც ჩამოდიან, პრაქტიკას გადიან და ადამიანს უნდა აუხსნა თუ რა აქვს ამ ავტომობილს. აი ჩვენ რო ჩვენებურად ქუჩურად რო ვთქვათ, ნავაროტკებს რო ვეძახით. აი ავტომობილს იმდენი რამე აქვს, მე მაგალითად. 3 დღე მინდა გავერკვიო ერთ ავტომობილს, იმდენი რამე აქვს, ფუნქციები. და აი ჩემი გოგო ბიჭები ამას ყველაფერს უხსნიან მომხმარებელს და ჯერ არ ვყოლია ისეთი, არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ვინმე უკმაყოფილო იყოს ელექტრო და თუ გინდა ნებისმიერი სხვა საწვავის ავტომობილებით. დიდი მადლობა. მადლობა, ნამდვილად ძლიერი გუნდი გვყავს და მადლობა მათ. როგორ ფიქრობთ, რადგან ელექტრომობილების გაყიდვა ბაზარზე საგრძნობლად გაიზარდა, საწვავის დისტრიბუტორები ცოტა ხომ არ განაწყენდნენ? უყურე როგორ არის, უნდა შეეგუონ. უნდა შეეგუონ, იმიტომ რომ რაც არ უნდა მოხდეს დედამიწის ზურგზე, აი ეს იმდენად მძლავრად წამოვიდა ელექტრომობილები და ხალხმა გაუგო გემო, რომ ეს არ შენელდება პირიქით. უფრო გაფართოვდება და ახლა როგორ არის იცით? საწვავზე მომუშავე ავტომობილების მეპატრონეები კი არა, თვითონ იმის საწვავის მეპატრონეები, რა თქმა უნდა, უკმაყოფილო იქნებიან, მაგრამ მთავარია, კიდევ ვამბობ, ჯანსაღი კონკურენცია და საქართველოში იყოს ავტომობილები ელექტრო, იმიტომ რომ იმდენად ცუდია გამონაბოლქვი ჰაერის მიმართულებით, რომ ეს აუცილებელია და ამას კიდევ მეტი სახელმწიფოდან უნდა ხელი შეწყობა. მე რო ვიყო მაგალითად ხო სახელმწიფო, 100ჯერ უფრო მეტს შევუწყობდი ხელს, ვინც ელექტრომობილების ბიზნესს განავითარებს. ეს შვედეთში და მთელ ევროპაში და მთელ მსოფლიოში ესეა, რომ ყოველ დღე იზრდება ავტომობილების გაყიდვები და ხარისხიც. რაც იყო გუშინ, ის დღეს არ არის. რა თქმა უნდა. მადლობთ. მადლობა. და ბოლოს, რას ეტყოდით თქვენს ერთგულ მაყურებლებს და იმ ადამიანებს, რომლებსაც ძალიან უყვარხართ და ამას გრძნობთ ყოველთვის, როცა გადიხართ თუნდაც გარეთ ან სადმე. მე პირველ რიგში, აი, კაცურად, მე იცი შენც და მთელმა საქართველომ, რომ არასდროს არავისი პათხალიმი არ ვყოფილვარ და არც ვიქნები. მე რო პათხალიმი ვყოფილიყავი, 700 ჯერ შემომთავაზეს დეპუტატობა. მაგრამ ის კაცი არ ვარ, ესეთი კაცი არ ვარ. მე ვარ კაცი, რომელიც რასაც შეგპირდები, ყველაფერს გავაკეთებ. თუ შენ გიყვარს ხალხი, ხალხი შეგიყვარებს შენ. ყველა დიდი და პატარა უნდა ფიქრობდეთ ხალხზე, მოსახლეობაზე და ზოგიერთი იტყვის ისა მაგინეებს არ უყვარვარ, არასდროს მოსახლეობა, მასა არ შეგიყვარებს თუ შენ არ გიყვარს ის. ნამდვილად. აქედან გამომდინარე ეს ისტორიულადაც ესე იყო. მთავარი თანამდებობა არ არის. ეს სკამი მთავარი არ არის, ეს სკამი ხო ხედავ როგორ იცვლება. ძალიან ჩქარად იცვლება ეს სკამები და მერე ხო ხედავ სად არიან, როგორ არიან და რა დღეში არიან. ამიტომ არასდროს სახელმწიფო სამსახურში არ წავედი. შენ როგორ ფიქრობ? მე არ დამიძახებდნენ? გუშინ წინ, იმის წინ, გუშინაც და დღესაც, მაგრამ არა, ჩემი საქმე არის ბიზნესი და ბიზნესს ვაკეთებ და თან ავტოსფეროს ბიზნესს ვაკეთებ. გააქვს მეტი შეკითხვა? არა. კითხვები დავამთავრე, უბრალოდ მე გეტყოდით იმას, რომ მე ძალიან მინდა, რომ თქვენ იყო ამ სფეროში და მოხვიდეთ და ეს ჩემი პირადი აზრია და არა მარტო ჩემი. მარიამ, რატო ვთქვი, რომ არა, კი, მადლობა. მე რატო გითხარი შენ, რომ არავისი ხალხმა არ იფიქროს მოსახლეობამ, რომ მე ვიღაცას არასდროს არ ვეპათხალიმები არავის. მაგრამ მე გელა ბარკალაია იმდენად მადლიერი ვარ პატრულის თანამშრომლების. საქართველოს პატრული რო ყავს, ესეთი მთელ მსოფლიოში არსად არ ყავს. ახლა ზოგიერთები განაწყენებული არიან, მაგრამ ისეთი რამ არ უნდა გააკეთო, რომ მერე უკმაყოფილო იყო პატრულის თანამშრომლის. აი მაგალითად მე და შენ ვიყავით ბაღდათში. აი ბაღდათის პოლიციაზე, პატრულზე რა უნდა ვთქვათ? აი ხო ხედავდი როგორ მოგვექცნენ. იმიტომ კი არა რომ გელა ბარკალაია ვარ. სტუმრები ხო გვყავდა და რაღაცა ელემენტარული დავარღვიეთ, ხო? და უთხარით რომ არ შეგვარცხინო სტუმრები გვყავსკო და გამოგვაცილეს. აი ეს რა არის იცი? ეს დაუწერელი კანონია, მაგრამ იმ პატრულის თანამშრომლებს არაფერი არ დაურღვევიათ. აი მოიქცნენ. კაცურად და ქართულად. იგივე არ იყო ბაკურიანში, იგივე არ იყო ბორჯომში, იგივე არ იყო ბათუმში, იგივე არ იყო ქუთაისში, იგივე არ არის თბილისში. ერთ დღეს გეტყვი, კიდევ ჩინეთიდან მთელი დელეგაცია მყავდა და გზები იყო გადაკეტილი და არ გვიშვებდნენ. და ვთხოვე რომ აი აგერ მივდივართ მეთქი რა რესტორანში და კრუგის მოვლა ძალიან ძნელი იქნება მეთქი. ხო და ავტომობილი, პატრულის ავტომობილი გაწია და გვითხრა კი ბატონო მიბრძანდით და სტუმრებმა იცის რა თქვეს? აი ესეთი არ არსებობსო დედამიწის ზურგზე, რომ აი ესე პოლიცია მოიქცეს და ესე პატრული მოიქცესო და მე მინდა მთელ საქართველოს ტერიტორიაზე ყველა პატრულის თანამშრომლებს მადლობა გადავუხადო. რაც შეეხება ახლა მარი, მოდი მაინც რადგან ელექტრო დამთავრე ხო? კი, რადგან ელექტრომობილებზეა საუბარი, მოდი ორი ელექტრომობილი მე და შენ ერთად გავაცნოთ. მოდი. თითო ერთ წუთში უნდა ჩავეტიოთ. კი. მე მინდა ცოტა დრო გვაქვს. მე მინდა მოიწიეთ, მე მინდა მთელ საქართველოს მოსახლეობას უთხრა, რომ შვილებს ასწავლეთ ბიზნესი. ბიზნესზე უკეთესი არაფერი არ არის. ქალბატონო მარი, უყურეთ აგერ რა წერია. გაყიდვების სუპერ ვარსკვლავი. აი ეს წიგნი რო ახალგაზრდამ შეისწავლოს თავიდან ბოლომდე და ჩემნაირ კომპანიაში მივიდეს და პრაქტიკა გაიაროს, მას არ ჭირდება სხვა სახელმწიფო სამსახური. თვითონ ის ბიზნესს გააკეთებს და როცა ბიზნესს აკეთებ, უფროსი არასდროს არ გყავს. მე ყველას ვრჩევ, რომ ახალგაზრდებმა მიმართულება დაჩქარებული წესით აიღონ ბიზნესისკენ. თქვენ რომ მოგვიტანეთ ეს წიგნები თანამშრომლებს დაგვირიგეთ და მოგვიწოდებთ იმის გარო უფრო განვითარდეთ, ესეც ხალხმა უნდა იცოდეს. მე ყველას მოვუწოდებ, ყველა ახალგაზრდას ვჩუქნი ხო ხედავ ამ წიგნებს. მე დიდი რაოდენობით ვყიდულობ ამ წიგნებს და ამას ვჩუქნი ახალგაზრდებს, იმიტომ რომ აი ეს უნდა ისწავლოს ახალგაზრდებმა და ბიზნესისკენ მიდრეკილება უკეთესია, ვიდრე ძალოვან სტრუქტურებში ან სხვადასხვა არა, არა, ისიც საჭიროა, მაგრამ ბიზნესი. კი. მოდი, აი ეს რა ავტომობილია. აი შეხედეთ. 25 წლის მოდელი. თქვენ წარმოიდგინეთ. აი ნახეთ, აქ ნახეთ რა წერია. აი 25 წლის მოდელი. თქვენ წარმოიდგინეთ, აი შეხედეთ რა ავტომობილია. ამას რო არ აქვს, ისეთი არაფერი არ არის, ხომ არის? მომავლის მანქანას. დაბრძანდით? ვეძახი მე პირადად ამას. აი შეხედეთ. შეიძლება დაიკარგო. აი შეხედეთ რა ავტომობილია. აი ეს არის ის ავტომობილი, პირდაპირ ქუჩაში დააყენებ, შენ წახვალ სამსახურში აირბენ და ავტომობილი თავისით დადგება პარკინგზე, ხო? მიდი აბა და მაჩვენე სხვა რომელი ავტომობილია. ეს BYD ძალიან მაგარი ავტომობილია და ფასიც რა აქვს? ეს ევროპაში 120,000 ევრო ღირს, ევრო. და საქართველოში, აი მოდით გიო აჩვენეთ, შეხედეთ, აი რა ავტომობილია. აი მთლიანად ჭერი, რას ეძახით, პანორამა, ხო? აი შეხედეთ, მარი, უყურეთ, აი შეხედეთ. 25 წლის მოდელი. 6, 7, 8, 10 კამერა აქვს, არ ვიცი, აი. და ამ ავტომობილს რამდენად გავყიდით ჩვენ? აი შეხედეთ რა ფერია. ამ ავტომობილს ჩვენ გავყიდით 31500 დოლარის ექვივალენტ ლარში. და ეს ავტომობილი ძალიან მაგარი ავტომობილია. წამოვუცებ, ეს არის BYD. აი კამერები და რა ვიცი, რა არა აქვს. მოდი ახლა ვნახოთ ეს გვყავს ჩვენ ეს BYD და გვეყოლება დიდი რაოდენობით კიდევ და ვყიდით ყოველდღე თითოს მაინც აქ ამ ოფისში. აი ზიკერი. უყურეთ, ზიკერ 001 ხო? კი. მარიამ დაბრძანდით. ვაიმე რა სასწაულია. მომისმინე. სპაში მგონია თავი. მომისმინე. გიო, ამ ავტომობილის ჩუქებას მარიამზე ვაპირებდი. დასასვენებლად ხო გავუშვით. მერე აეროპორტში ხო დავხვდით და იმ დღეს დაბადების დღე ხო ქონდა. ამ ავტომობილის ჩუქება მინდოდა, მაგრამ უცებ მერე რო გათხოვდეს მეორე დღეს არ ავხნათ, ხო? მარიამი გვჭირდება და დაგვტოვებს ისე, ხო? ამიტომ ცოტა ხანი არ გჩუქნით. კარგი. ცოტა ხანი სამსახურის მანქანად მოგცემთ. კარგი. აბა მარიამ, ხო ძალიან მაგარი ავტომობილია. აი, ულამაზესი ავტომობილია მართლა და და ეს დათო, ამ ავტომობილს რამდენად ყიდი? აი, დათო არის გაყიდვების მენეჯერი მთლიანად აი ამ შოურუმში. აი ავტომობილს თქვენ ამ წუთას რამდენად ყიდით? მოგესალმებით ყველას პირველ რიგში. ეს არის Zeekr 001 2025 წლის მოდელი, 2024 წელი ბირკაზე და ამ ავტომობილის ღირებულება არის 42 900 დოლარი. და გადის რამდენ კილომეტრს? 750 კილომეტრზე იტენება და რეალური გამავლობა 650 700 კილომეტრი. აი ახლა ამ ზიკერით შენ ჩახვალ ბათუმში და ჩამოხვალ? ბათუმში ჩავალ, ზესტაფონამდე უკან ჩამოვალ. 100%. 100%-ით. ზესტაფონში კარგი რესტორანი ვიცი და ეს ავტომობილი ითვლება ძალიან კარგ ავტომობილად, ხო? დიახ, ძალიან კარგი ავტომობილია. დიდი მადლობა. მარიამ, ჩვენ ვაგრძელებთ ამ ავტომობილების რეალიზაციას, ხო? ჩვენ ამაზე დიდი შემართებით. ამაზე ჩვენ ვმუშაობდით, ვმუშაობთ და მომავალშიც თუ რამე პრობლემა არ შეგვიქმნეს, მაშინ ჩვენ სუფთად, ლამაზად, კოხტად, ქართულად და კაცურად ვიმუშავებთ, ხო? ჩვენი ბიზნესი არის ავტომობილი და წამობრძანდით და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, გიო, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დიდი რაოდენობით ელექტროავტომობილები შემოვიყვანოთ საქართველოში. რა სიტყვი? კმაყოფილი ხარ შენ გაყიდვებით? ძალიან კმაყოფილი ვარ, ჩვენი ბიჭები ყველაფერს აკეთებენ ამისთვის, ძალიან კარგი გუნდი გვყავს, მობრძანდით ჩვენთან. მაქსიმალურად მოგაწვდით ელექტრომობილებზე ინფორმაციას და დაგვხვდებათ ძალიან კარგი მომსახურება და სერვისი. მე მინდა ყველა ჩვენ თანამშრომელს დიდი მადლობა გადავუხადო. აი წარმოიდგინე, აი ეს გოგო ბიჭები აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ პირველები ვიყოთ საქართველოში. ჩვენ არავის არ ვეჯიბრებით. უბრალოდ ხო არის რომ აი გვინდა რომ კარგი ავტომობილი კარგ ხალხს მივყიდოთ. გისურვებ წარმატებას, დიდი მადლობა, კარგი გოგო ხარ, რომ თავიდან ბოლომდე ჩაერთვე ამ საქმეში, უკვე პროფესიონალი ხარ და ხელმძღვანელობ ამ საქმეს და ეს შენ გამოგივიდა. მადლობა თქვენი დამსახურებით. დიდი მადლობა და დიდი მადლობა ყველა ჩვენ თანამშრომელს.